დედამიწის სერთ მეხუთ ნაციუსზე გაწოლილი იმპერია, რომელიც ღირსეულად ნაწამები ვაჟკაცის ცხედარს დააპატიმრებს, მომავალი არ უწერია იმ იმპერიას. მას ეშინია, ღირსება აშინებს, მას აშინებს აი ეს ნამდვილი ურთიერთობა, რომელიც ადამიანებს შორის არის. ამ კაცმა ის საქართველო, რომელიც მასში გადარჩენილი საქართველო სუნთქავდა და ცოცხლობდა, ეს საქართველო მოგვისმინა ჩვენ. ჩვენ შეგვეწირა, ჩვენი ტვირის გახსნა შეეწირა ის, ჩვენი სულის გაღვიძება შეეწირა და დღეს დისწამებულ ხელებს, როცა დავხედავ დედო ზარივით რეკავს აი ეს მისი ნაწამების სხეული. არჩი, ქრისტე ნათელში ყოს შენი განსასვენებელი. უფალმა მიგიბაროს დიდი მადლობა, იმიტომ რომ ასე ღირსეულად რომ გამლეს სიცოცხლე. ჩვენ გვაქვს მაგალითი გიორგი ანწუხელიძე და ახლა უკვე ერის სამსხვერპლომ უკვე შენ შეგიწირა ქრისტე ნათელში განისვენი არჩი და მამაზე ციერმა გადაგაფაროს თავისი ხალხა. უხსვიტრიმე შენი დიდი კაცობისა.